მნიშვნელოვანია, რომ მხოლოდ ქართველმა ხალხმა გადაწყვიტოს საკუთარი ქვეყნის მომავალი. ამის შესახებ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერმა მეთიუ მილერმა ბრიფინგზე განაცხადა. მისი თქმით, ამერიკა რუსეთის მიერ ამა თუ იმ არჩევნებში ჩარევის მცდელობებს ყურადღებით აკვირდება. უპასუხა მილერმა ჟურნალისტის მიერ დასმულ შეკითხვას, რომელიც უკავშირდებოდა ტევე პირველის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც რუსეთის ფედერაციის საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ანდრეი კლიმოვმა განაცხადა, რომ რუსეთი მზად არის ძალაუფლების შენარჩუნებაში ქართულ ოცნებას დაეხმაროს, თუ ამ თხოვნით თბილისი მოსკოვს მიმართავს. ტელეკომპანიის ცნობით, მან ეს განცხადება მოსკოვში რუსეთის მეგობართა კლუბის შეხვედრაზე გააკეთა. კლიმოვს ასევე უკავია ფედერაციის საბჭოს დროებითი კომისიის თავმჯდომარის თანამდებობა სახელმწიფო სუვერენიტეტის დაცვისა და რუსეთის ფედერაციის შიდა საქმეებში ჩარევის აღკვეთის საკითხებში. დაახლოებით ორი კვირის წინ რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურმა განაცხადა, რომ ვაშინგტონი თბილისში ხელისუფლების ცვლილებას გეგმავს, რასაც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერმა აბსურდი უწოდა. საქართველოს მთავრობის ზოგიერთი ბოლოდროინდელი ტელეგადაწყვეტილება იყო არასწორი, სამწუხარო და საზიანო. ამის შესახებ თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების ყოფილმა მრჩეველმა ჯონ ბოლტონმა ამერიკის ხმის ქართულ რედაქციასთან ინტერვიუს დროს განაცხადა. ის იმედოვნებს, რომ საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლება ხედავს, რა ხდება და აცნობიერებს, რომ ეს შეიძლება გაუარესდეს და საქართველო უფრო დაუცველ მდგომარეობაში დარჩეს. ძელვადიან პერსპექტივაში საქართველოს ადგილი არ შეიძლება იყოს სხვაგან გარდა ნატოსა და დასავლური სამყაროსი. ეს არის საქართველოს რეალობა. 70 წელზე მეტი ხნის განმავლობაში საბჭოთა კავშირში ყოფნის სამწუხარო გარემოებამ ქართველი ხალხი ამისგან არ უნდა დააშოროს, აღნიშნა მან. კამალა ჰარისმა ამერიკის საპრეზიდენტო კანდიდატად წარდგენისთვის დელეგატებისგან საჭირო რაოდენობის ხმა მოიპოვა. ამის შესახებ ინფორმაციას CNN-ი აღწერებს. ამ დროისთვის ამერიკის ვიცე-პრეზიდენტს კამალა ჰარის დემოკრატიული პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატურის მოსაპოვებლად 1976-ზე მეტი დელეგატის მხარდაჭერა აქვს. მისი თქმით, მიზანია პარტიის და ქვეყნის გაერთიანება და ნოემბერში დონალდ ტრამპის დამარცხება. აღსანიშნავია, რომ მისი კანდიდატურა ოფიციალურად დემოკრატიული პარტიის კომიტეტის კენჭის ხაზზე 19 აგვისტოს დადასტურდება. უკრაინაში ომი გრძელდება. სრულმასშტაბიანი საჰაერო განგაში უკრაინის ყველა ოლქში რუსეთის ტერიტორიიდან მიგ-21 ტიპის თვითმფრინავის აფრენის გამო ჩაერთო. რუსულმა ძალებმა იერიში მიიტანეს ხერსონის ოლქზე, დაიღუპა 1 და დაშავდა 3 ადამიანი. დონეცკის ოლქის დაბომბვის შედეგად დაშავდა 9 სამოქალაქო პირი. დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებებიც. უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით, პასული 24 საათის განმავლობაში ფრონტზე სულ 133 საბრძოლოში დაკეპა განხორციელდა. ევროკავშირის საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრების შეხვედრა ბუდაპეშტის ნაცვლად ბრიუსელში გაიმართება. ამის შესახებ საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჟოზეფ ბორელმა განაცხადა. მისი თქმით, ეს იქნება სიგნალი, რომ ევროკავშირის საგარეო პოლიტიკისთვის წინააღმდეგობის გაწევას შედეგები მოჰყვება. ამასთან, როგორც ბორელმა აღნიშნა, საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე ვიქტორ ორბანის სამშვიდობო მისიები ერთი წევრის სახელმწიფოს გარდა ყველამ გააკრიტიკა. ასევე ცნობილი გახდა, რომ ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები ბრიუსელში გამართულ შეხვედრაზე ისე ვერ ახლან ევროპის მშვიდობის ფონდიდან თანხების განბლოკვაზე, სედანაც უკრაინისთვის იარაღის მიწოდება ფინანსდება. ინფორმაცია მედიასთან საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჟოზეფ ბორელმა დაადასტურა. ევროკავშირის საბჭომ სომხეთთან ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ მოლაპარაკებების დაწყების გადაწყვეტილება მიიღო. ამის შესახებ ინფორმაციას სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრი არარატ მირზოიანი აღწერს. სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ევროკავშირის მიღებული ისტორიული გადაწყვეტილებებისთვის მადლობა გადაუხადა. მანამდე ცნობილი გახდა, რომ ევროკავშირის საბჭომ ევროპის სამშვიდობო ფონდის ფარგლებში სომხეთის შეიარაღებული ძალების მხარდასაჭერად 10 მილიონი ევროს ღირებულების დახმარება დაამტკიცა. არარატ მირზოიანმა აღნიშნულ გადაწყვეტილებებს სომხეთსა და ევროკავშირის შორის ურთიერთობების გაღრმავების მნიშვნელოვანი ეტაპი უწოდა. პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი რადოსლავ სიკორსკი ევროპელ მოკავშირეებს აფრთხილებს ტრანსატლანტიკურ ურთიერთობებში ცვლილებებისთვის მოემზადონ. მისი თქმით, უფრო მეტი ინვესტიცია თავდაცვის სფეროში უნდა ჩადონ, იმის მიუხედავად, ვინ გახდება ნოემბერში ამერიკის პრეზიდენტი. როგორც რადოსლავ სიკორსკიმ გამოცემა პოლიტიკოსთვის მიცემულ ინტერვიუში აღნიშნა, მას ჯერ რომ შეერთებული შტატები ევროკავშირის სტრატეგიულ პარტნიორად დარჩება, მიუხედავად იმისა, თუ ვინ გაიმარჯვებს ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში. მაგრამ მისი თქმით, ევროპულ ქვეყნებს სხვა გზა არ აქვთ, გარდა იმისა, რომ აიღონ მეტი პასუხისმგებლობა თავიანთ კოლექტიურ თავდაცვაზე, იმის გათვალისწინებით, რომ ვაშინგტონი ფოკუსირებას აზიაზე გააგრძელებს. ვიდრე რუსეთის საფრთხეს ვიგრძნობთ, ვერ შევძლებთ აზიაში სულ ჩართულობას, ამბობს სიკორსკი.